ქაღავშია ჩაპმული ეგეთ ქალაქი. მეორე განწანება მიკრო საერთოდ მოჭრეს თუსადმე რამე ტყე იყო, პარკი იყო, ახლა მე ბავშვობაში ვერაზე ცხოვრობდი მაგალითად და ერთი პარკი იყო სადაც მე ბავშვობაში დავყავდი რაღაც მშობლებს და იქ ვარ გაზდილი და ახლა იმ პარკის ადგილზე ის პარკი მოსწეს და დიდი შენობა დაარჩეს ააშენეს დიდი შენობა ეს უნდა იქვე თუ საქმე ყველგან არ შეიძლება ეს შენობას ქალაქს კლავენ ამ ფილტრებს კლავთ ჩვენ თუ აშენებთ ბეტონის ჯუნგლებს განვაცხადოთ მაშინ და ფილტრლობას თუ აპირებთ თუ ამოვიხჭოთ და დავიხოცოთ თუ გვინდა გავაკეთოთ მაშინ ბევრი პრობლემა გვაქვს ისეთი მაგრამ შეიძლება სატრანსპორტო იყოს ბევრი პრობლემა უფასო სატრანსპორტო მგზავრობა უფასო კი პენსიონერებისათვის სამკი და ასაკობრივ თუ შეუძლიან ეს ახლა ჯანმრთელობის სამინისტრო არის ძირითადად კომპეტენტური დინასტია ჯანმრთელობაზე და მე ეს რა შეუძლია პენსიების მომატება არ შეუძლია შეუძლია არ შეუძლია ეს უჭირს ხალხს აი უმამო ბავშვები ქმარს დაცილებული ქალბატონები ბავშვებს რომ მარტოს დიან ყველაზე დიდი მნიშვნელოვანი ჩემთვის მაგალითად ეს არის ჯანდაცვაში რა თქმა უნდა არის ცვლილებები მაგრამ ეგეთ უფრო გამჭირდება და უკეთესი იქნება ძირითადი პრობლემა ეგ არის ჩემი რა უმშევრობა მე მგონი ეგრო მოგვარდება ძალიან ბევრ ამას შეშველება რა შევინება რო იყოს აგზალავდი ამ ხეების გაკაფას იპოდრომთან რო გაჩეხეს ერე იქ კორტებთან რო დაანადგურეს ის ასლოვანი ხეები მაგრამ რა არაქცია რა ყურადღება ყველაზე დიდი პრობლემა კარმოზავინძრება ჩემს ადამიანებს დადიან და ნაგავს რო ყიან ქუჩა შეცოთ ბუნკერი არის ორი ფეხსაბიჭი მერიამ რა შეიძლება გააკეთოს ამ თვალსაზრისით ჩარი მა აღონ ძალიან კაცრი უმშევრობა ხოლმე დასახრია უმშევრობა ტრანსპორტი ძალიან გადატვირთულია ამ სამაშრო ტაქსები და არის ძალიან გადატვირთულია ფენომენალური განსაკუთრებით პიკის საათებში დილი და საღამოს ცოტა რომ მოგვარებადი იყოს ეს საკითხი უბნებში შეიძლება რომ ბავშვებისთვის აი ეს სპორტული მოედნები მოეწყოს ისეთი რომ მეტი მეტად იყოს უზრუნველყოფილი მოვალეობა აი ამ რაღაცით კონდუსის უფთავი ცოტა მოგვარდა მაგრამ მაინც შეიძლება უფრო მეტად რომ ეს იყოს ეგეც საღები იყოს. ხალხის დასაქმება. უკეთეს სამსახური. ან ასევე თუ დაიწყოს ტრანსპორტი. კარგი თემა მაგას ფაშა. ამოვისუფთქება. უფრო მეტი სველი წერტილები უნდა იყოს ქალაქში. აა საზოგადოებრივი ტუალეტი ხო ამას გულისხმობს? კი. კიდევ? და კიდევ. ფოსი სუფთავე უნდა იყოს. მუშევრობას. საცხოვრებელი სახლების გამაგრება. ფასო ტრანსპორტი. ქალაქში ვერ იტერს ტრანსპორტი, ამიტომ უნდა გაგანიერდეს რა. ქუჩები? უდანაშაულოდ უსახლკაროდ ვარ დარჩენილი, რამდენი წელია მერიაში აღრიცხვაზე ვარ და არ დამაყენეს საშველი. ვარ სოციალურად დაუცველი. და არაფერი პრობლემა ვერ მოვაგვარე. ხელფასები მოგემატოს ცოტა მაინც. იმიტომ რომ 50 ლარი მაქვს ხელფასი და ინესამუშავოს ვასრულებ. რომ 50 ლარი კი არა, ეს 500 ლარი არა. გზები არ ვარგა არც აქ ვაფშე, გამჭებულია რა. ვაფშე დაანგრეულია ყველგან გზები. არა, უყვაზე ბარახშეს ყველა საერთოდ. აქ კი არის, კაიბა, რაღაცა გაიარე კიდე ნახე რა ხდება. სანავარაცოს მოიდაზე მეყოლით, ნახე რა დაანგრეული გზები. ხო რო ბაქოს ქუჩაზე. ჯერ კიდევ ადრე ივანიშვილის დანიშნვის პერიოდში ოთა პრემიერი გახდა. იმ პერიოდში შევიტანე განცხადება, დაზედაც არავინ არ მიპასუხა. და ახლა მივიღე ბოლოს პასუხი რომ 2014 წლის ბიუჯეტი რომ იქნება მერიაში, მაშინ გავაკეთებთ ასფალტის საფარს ბაქოს ქუჩაზე. ჯერჯერობით პასუხი არ მიმიღია, განცხადება შეტანილი მაქვს. თქო მთავრობას რომ მოგაქციონ ყურადღება. ავარიული ბინებია ბაქოს ქუჩაზე. ამდენი მანქანები დადიან, დარღვეული კედლებია და შეიძლება ჩამოიშალოს თლა, იმიტომ რომ ძველი ბინებია ყველა. არა და 14 უკაცრავად 14 კულტურული ძეგლია ბაქოს ქუჩაზე. ეზერდილის ბაზარი გასგავს, ჩვენ ქალაქში არ ცხოვრობთ. ირგვლივ მაცხოვრებლები, ჩვენ ცხოვრობთ ნაგავში. ყველაზე დიდი პრობლემა საერთოდ სოციალური მდგომარეობაა ძალიან საქართველოში და არ აქვს მნიშვნელობა ის რომელი ქალაქი იქნება თბილისი თუ რომელი სხვა. ძველ უბნებში რო სარეაბილიტაციო ის ძველი ნაგებობები და არ უნდა იყოს ეს უყურადღებას დატოვებული.
რა დაადგენების პრობლემაა თვითონ თბილისში და რამე უნდა იყოლონ ან ავტობუსები დაამატონ იმიტომ რომ ძალიან ცოტა ავტობუსი და ხალხს უჭერს ავტობუსის საშუალო სიარული უპირველესი პრობლემა არის დასაქმება შემდეგ უფასო ჯამთები ძალიან ბევრი პრობლემებია, რა ვთქვა, რომელიც ჩამოვიდა. არის. შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძველმა თბილისმა და ძველმა უბანმა თავისი ერთსახე არ დაკარგოს. რამის შეღავათები თუ იქნება მოსახლეობისთვის არაღაცა, რომ რაღაცნაირად შეუფსუბუქდეს ამ მოსახლეობას ყოველდღიურ ცხოვრებას. შეაკეთოს ის ავარიო მდგომარეობაში მყოფი საცხოვრებელი ბინები. ზები, რომელიც ერთდროს იყო დაგებული, მაგრამ ამ ბოლო დროს ნაგებობას ამოთხრილი და მე არა დასორებული და არა ასფალტირებულია. შეიძლება ერთ ეგილი ადგილას მილები ამოიყარო, ისევ ჩაიდოს, გამოიცვალოს ახალი მილები. შეიძლება ერთხელ და სამუდამოდ საუკეთესო მილები გაკეთდეს. ხალხთა ყოფითი მდგომარეობის გამოსწორება, ეს ახალ მერიას არ ამბულია ხელის. ხელისუფლების ამბავია. შეიძლება ითქვას ნაგავს მე აქვს. ახლა ამასილად გადაცემაც იყო ტელევიზიაში. ისე იგი, ჩვენ უნდა ვიყოთ, უნდა ვეცადოთ, რომ ვიყოთ ერთ-ერთი საუკეთესო წმინდა ქალაქი, სუფთა ქალაქი და ამის ყველა მოსახლეობის ყველა ფენის და ყველა ასაკის ადამიანის ჩართვა აუცილებელი და საჭირო. და მერია სასაული გაკეთება შეუძლია. ქალაქში რაც მოსაბარებელია, დასუფთავება ერთ-ერთი ყველაზე მთავარი. მეორე, ნუ ეხა ქალაქის მოსახლეობის დასაქმებას თავარია და. თავს ეხა მე მაგასაც წინათოში მიმართ ვერიას და წავლების დამაფინანსა. თავს ძალიან მაყფილი ვარ. დღევანდელი დღით ვერიას და მერდა ვერი არ ვიცი რა იქნება.